სიმართლე გითხრათ, ამერიკაში დასვლამდე მოლოდინებს არ ვიქმნიდი. ეს იყო ყველაზე რეალური რაღაცა, რაც შემეძლო გამაკეთებინა, იმიტომ რომ არ ვიცი, მე შეიძლება მაგ მოლოდინების გაცრუების შემშინებოდა და არ მომწონებოდა და ძირითადად ეხა ამერიკასთან აქედან ჩემ ხობიდან რაც წარმოდგენები მქონდა, ყველა წარმოდგენა შექმნილი იყო კინოებიდან, სხვადასხვა ვიდეოებიდან, მაგრამ ანუ ამერიკაში დასვლამდე ყველაფერი გავიქრე და უბრალოდ ანუ რეალურ ამერიკაში მივედი და ის დამხვდა, ანუ დამხვდა რეალური ამერიკა, ვერ ვიტყვი რომ ანუ რაც მინდოდა ის დამხვდა, ან რაც არ მინდოდა ის დამხვდა, ყველაფერი ძალიან თავისუფლად შევეგუე. მომავალი პროფესია ჩემიც უფრო ტექნიკურ განხრასთან არის დაკავშირებული და ვფიქრობ რომ საგნებით შესაბამისი ავერჩი ამერიკულ სკოლაში, ვთქვათ ანატომია, კალკულუსი, ქიმია, შემდეგ ბენდი ავერჩია ასევე ერთ-ერთი ლიდერშიპ კლუბი, რომელსაც ჰქვია FFA და ეს არის ძირითადად, ანუ არა აქვს ესეთი ვიწრო გაგება ამას და უფრო ფართო გაგებით არის და შენს მომავალ პროფესიაზეა ძირითადად ორიენტირებული და ანუ გეხმარება რომ შენ თავი აღმოაჩინო და ამიტომ ბევრ რესურს გაძლევს, ბევრ გასაქანს გაძლევს და ბევრ რაღაცა სფეროში გაძლევს საშუალებას რომ გამოცადოს საკუთარი თავი და მაგალითად მე სამედიცინო განხრას რადგანაც ვაპირებ, ბევრი ექსპერიმენტი ჩაგვატარებინებს კლასგარეში აქტივობებიდან, სეზონური აქტივობებიდან მონაწილეობდი, ჯერ ამერიკულ ფეხბურთში, შემდეგ კალათბურთში, შემდეგ ბეისბოლზე შევედი, მაგრამ არ დამცალდა ამ პანდემიის გამო, შემდეგ შიგადაში მიუზიკში მივიღე მონაწილეობა, მაგრამ ასევე არ დამცალდა ამის გამო. ანუ სიმართლე გითხრათ, თუ გაანალიზებდი წასვლისთანავე, ანუ იმას, რომ სხვა კულტურასთან გექნებოდა ჭიდილი, ასე ვთქვათ, უხეშად რომ ვთქვათ, ჭიდილი და სხვა საერთოდ სხვაგან, სხვა ადამიანებთან, უცნობ ადამიანებთან, უცნობ ხალხთან მოგიწევდა შეგუება, მათთან კომუნიკაცია და დაისახავდი, ანუ ვთქვათ, ნაბიჯ-ნაბიჯ როგორ გადაწყვეტდი ამ პრობლემებს, თუ პრობლემები შეიძლება დაერქვას, მაშინ დიდად რომ არ მოგატყოთ, არა, ანუ არ გამჭირვებია და ნუ დავიწყოთ იქიდან, რომ კი, მართალია, ხო, ანუ რაღაც გეგმები ყოველს ჰქონდა, რისი რეალიზაციაც გვინდოდა და ამ პანდემიამ ხელი შეგვიშალა, მაგრამ რომ თქვათ, რომ ანუ ეს უბრალოდ მოკლე გახდა ჩვენი გამოცდილება, ამით ანუ დავკარგეთ რაღაცა, მაგრამ იმ გამოცდილების მიღებაში არ შეუშლია ხელი რა გამოცდილებას რა თვის განმავლობაში მივიღეთ და ამიტომ მართლა ძალიან დიდად მადლობელი ვარ ამ Flex პროგრამის, როგორც ასეთი და იმ გამოცდილების, რომელი გამოცდილების მიღებაშიც დამეხმარა, იმიტომ რომ რა ვიცი, შეიძლება ითქვას ვიპოვე ჩემი თავი, გადავწყვეტე რა მინდა მომავალში, გავხდი უფრო დამოუკიდებელი, ინდივიდუალური ცხოვრების მიმდევარი, ასე ვთქვათ, და აქტიური უფრო, რაც თავარია და რა ვიცი, შევიცინე ძალიან ბევრი მეგობარი, რომლებთანაც გამაჩნია საერთო ინტერესები და რომლებსაც ყველაზე კარგად ესმით ახლა ჩემი. და მოულოდნელი დარტყმა იყო ის, რომ მთელი სამი კვირის განმავლობაში ყოველ დღე 4-4 საათი როდესაც ვემზადებოდით მიუზიკლის ვარჯიშებისთვის, აი ფინალისკენ რო ვიყავით გასულები და უკვე მომდენო დღეს რომ უნდა ქონოდა პერფორმანსი, აი ზუსტად მაგ დღეს გაუკვდა ყველაფერი და ზუსტად მაგ დღეს გამოაცხადეს სახლში, ანუ რეკომენდაცია რომ სახლში დარჩენილიყავით ყველანი და ამიტომ ყველაზე ძლიერ დარტყმა ეს იყო. შემდეგ ბეისბოლს ვაპირებდი, ბეისბოლის თამაშს შეეწყდა თავისთავად. შემდეგ მქონდა რამდენიმე, ასე ვთქვათ, მოკლე მოგზაურობა დაგეგმილი ჩიკაგოში, ჩემ ორგანიზაციას ჰქონდა ასეთი პატარა მოგზაურობა. შემდეგ ვთქვათ ნიაგარას ჩანჩქერზე. და რა ვიცი, შემდეგ ჰქონდა ძალიან, ვთქვათ, მაგალითად იმ ლიდერშიპ კლუბის დასკვნითი ღონისძიება იყო, სადაც უნდა გამოცხადებულიყვნენ წლის სტუდენტები და სხვადასხვა ნომინაციებში გამარჯვებულები. შემდეგ ჩემ ზამთრის სპორტის ბანკეტი, ვთქვათ, როდესაც კალათბურთში მივიღე მონაწილეობა და მანდაც ნომინაციები უნდა გამოცხადებულიყო და სამადლობელი წერილები მოთამაშეებისადმი. და კი, ეს არის ახლა რაც მახსენდება ყველაზე მთავარი, რაც ასე ვთქვათ, რისი შესაძლებლობას არ მომეცა რომ გამეკეთებინა. ადაპტირება უკვე მოახდინე იმის ფონზე, რომ არ მაქვს ამ ადაპტირების პრობლემების შესახებ საფიქრალი დრო, იმის გამო რომ აბიტურიენტი ვარ და აბიტურიენტულ ცხოვრებას ვეწევი და ვერ მსადები გამოცდებისთვის, ყველაზე დიდი სადარდებელი, რა ვიცი, ყველაზე დიდი საფიქრალი ახლა ამ პერიოდისთვის ეს არის ჩემთვის და გეგმავ მომავალში სამედიცინო უნივერსიტეტში ჩაბარებას.
ანუ სამედიცინო ფაკულტეტზე ჩაბარებას. მე უკვე აღარ ვიცი ჯერჯერობით ყველაზე გრძელვადიანი მიზანი ეს არის ჩემი.